გამარჯობა, მე ვარ ექიმი თამარ ჭუჭულაშვილი. დღეს მინდა გესაუბროთ ფარისებრი ჯირკვლის როლსა და მის ფუნქციაზე. იცოდით, რომ ფარისებრი ჯირკვალი მნიშვნელოვან როლს ასრულებს ჩვენი ენერგიის დონესა და მეტაბოლიზმში. ასევე განწყობისა და ფსიქოლოგიური სტაბილურობის შენარჩუნებაში. მისი სწორად ფუნქციონირება აუცილებელია ორგანიზმის სიძლიერისა და ბალანსის შესანარჩუნებლად. ჯანმრთელობისთვის აუცილებელია რეგულარული ფიზიკური აქტივობა, ჯანსაღი კვება, საკმარისი ძილი და სტრესის მართვა. იოდით, სელენით და სხვა საკვები ნივთიერებებით მდიდარი საკვები ფარისებრი ჯირკვლის ჯანმრთელობისთვის აუცილებელია და ეხმარება მას ფუნქციონირებაში. პერიოდულად თიროიდ-მასტიმულირებელი ჰორმონის, იგივე TSH-ის ტესტის ჩატარება საშუალებას მოგვცემს დავაკვირდეთ ფარისებრი ჯირკვლის მუშაობას და ნებისმიერი ცვლილების გამოვლენით მოვახდინოთ დაავადების პრევენცია. TSH-ის ტესტირების ჩატარება საყურადღებოა 35 წლიდან, მაგრამ თუ ოჯახში ფარისებრი ჯირკვლის პრობლემები აღინიშნება, მიზანშეწონილია ტესტირება ადრეულ ასაკშიც. დღეს ხელმისაწვდომია თანამედროვე TSH-ის თვითტესტები, რომელიც საშუალებას გაძლევთ თავად აკონტროლოთ ფარისებრი ჯირკვლის ჯანმრთელობის მდგომარეობა და საჭიროების შემთხვევაში მიმართოთ სპეციალისტს. დაიწყეთ საკუთარ თავზე ზრუნვა დღესვე. გადადგით მცირე ნაბიჯები თქვენი საერთო ჯანმრთელობის უზრუნველსაყოფად. იყავი ინფორმირებული, იყავი ჯანმრთელი.